მეგობრებო, მინდა ცხოვნა შევასრულო. ძალიან დიდი სურვილი იყო ჩემიც, მაგრამ რადგან ცხოვნა დაიმატა, ამიტომ დავიწყებ ახლა მე აპოკრიფები წიგნი მოციქულთა იოანეს საიდუმლო წიგნი გნოსტიკური სახარებიდან და მოდი დავიწყოთ კითხვა. I am training. I showed up with a city side there, so it's Ignisa. Echami Avici, you on a side of the Ignim from a Twiton, you on a side of the Ignim. Axhobits are sort of David's way. See that you on a side of the Ignit. That is Jacob side of the Ignit. That is, Scottish one. Modiha, David's it was she from a rocket was Italian. Ხვეთმა ვერ დამაჯილდოვა ისე როგორც საჭირო. უბრალოდ ისე დამაჯილდოვა როგორც საჭიროა. ვერ გეტყვით რომ ძალიან მაგარი ვარ, მაგრამ ვეცდები წავიკითხო ხმამაღლა როგორც შემიძლია ისე, ოკეი? მასთან დაკავშირებით ადრე ვიდეო ჩავწერე რომ ხმამაღალ კითხვაში მე ძალიან სუსტი ვარ. ესე იგი, იოანეს საიდუმლო წიგნი, მაცხოვრის სწავლებისა და დუმილის წიაღს დამარხულ საიდუმლოთა გაცხადება ქრისტეს მიერ, თავისი მოწაფის იოანეს მიერ. თავი პირველი. ერთ დღეს, როდესაც იოანე, ძმა იაკობისა, ძე ზებედისი, ტაძრად მივიდა, ფარისეველთაგან ერთი, რომელიც სახელად არიმანოს ერქვა, მიახლა და ჰკითხა: სად არის შენი მასწავლებელი? პასუხი გასცა იოანემ და გვერდი აუქცია. ისევ მივიდა ფარისეველი და ეუბნება: მაგნაზარეველმა სიცრუით აღგავსო, ყურები ტყუილით გამოგიჭედა, გონება დაგიხშო და შენი წინაპრების წესებიდან გადაგახვევინა. უფს, როგორც ახლა ამბობენ ხოლმე. როდესაც მე იოანემ ეს გავიგონე, ტაძარი დავაგდე და ტიალ მიწებზე წავეხეტე. ჭმუნვამ შემიპყრო და ესე ვთქვი: როგორ შემარჩიეს იგი მაცხოვრად, როგორ შეარჩიეს იგი მაცხოვრად, რად გამოგზავნა მამამ ამა სოფელს, ვინ არის მამა მისი, რა არის ის მარადიული სამეფო, რომელსაც მიველტვით, რაზე საუბრობდა, როცა ამბობდა, რომ ის საუკუნო სამეფო, სადაც ჩვენ მივალთ, უხრწნელ სამეფოს ჰგავს, ამ უხრწნელ სამეფოზე კი არაფერი უსწავლებია. ხოლო როდესაც ამ ფიქრებს ვიყავი, დაძირული გაიხსნა ცა, შეინძრა მიწა და ცის ქვეშეც ნათელი მოეფინა. შეშინებული ვიყურებოდი და აჰა, ჩემს წინაშე სინათლეში დგომი ბავშვი ვიხილე. ვაკვირდებოდი დიდი და მოხუცემს ემგვანებოდა და მერე ისე ვიცვლიდა სახეს, კვლავ ბავშვს ჰგავდა. ჩემს წინაშე მრავალი სხვადასხვა ფიგურა კი არა, კი არიდგა, არამედ ერთი, რომელს სინათლე ერტყა. ეს სახეები ერთმანეთის მეშვეობით ვლინდებოდნენ, ხოლო სამი სახება ჰქონდათ. მიცხრა მან: იოანე, იოანე, რად დაეჭებულ ხარ? შის რად აღუსი ხარ? განა ვერას ცნობ ამ სახეებსა? გულს რად იღონებ? მარადიულად მე შენთანა ვარ. მამა ვარ მე, დედა ვარ მე, შვილი ვარ მე. შეურყვნელი და უხრწნელი ვარ მე. მოველ გაუწყო, რა იყო, რა არის და რა იქნება, რათა ღირულისა და უხილავის ცნობა შეგეძლოს. მოველ, რომ ადამიანთა სრულყოფილი და უხრწნელი მოდგმის შესახებ გასწავლო. მაშ ასწიე თავი, რომ შეიგონო, რასაც დღეს გეტყვი და ეს ცოდნა სრულყოფილი და უხრწნელი მოდგმის გვარში შობილ სულიერ მეგობრებს გაუზიარო. თავი მეორე. დავეკითხე მის შემეცნებას, თუ შევძლებ მეთქი და მიპასუხა: იგი თვითმპყრობელია, უფალია და მამა ყველაფრისა. უხილველია და ყველაფერზე განმრცობილი, შეურყვნელია, სინათლეა იგი, რომელსაც თვალი ზერას ვერ უსწორებს. უხილველი სულია იგი, მასზე როგორც ღმერთზე, ან როგორც ღვთის მსგავსზე არ უნდა ვიფიქროდეთ, რადგან ღმერთზე უფრო დიდია. არაფერი დაქვემდებარებული და არც ზემდგომი ღმერთი არ ხავს მას. მარადიულია იგი, ვინაიდან არაფერს საჭიროებს, რადგან ყოველმხრივ სრულყოფილია. არასოდეს განუცდია რაიმე ნაკლებობა ან არ ქონა, არამედ
ყოველთვის სრულ იყო იგი. Შეუზღუდავია იგი, ვინაიდან მისი შემზღუდველი არ არსებობს. Მეგობრებო, იოანე, რომელსაც ღმერთი ესაუბრება, ეს სახარება არის გნოსტიკური სახარებიდან და ამოღებულია კანონიკური სწავლებებიდან, თუმცა ჩვენ ვიცით დღეს რა ხდება ეკლესიაში და ისიც ვიცით, რომ კანონიკური სწავლებები ეჭქვეშ დგას, თუ რა არის კანონიკური და რა არ არის კანონიკური. Ამიტომ მე ვთვლი, რომ ყველა სახარება, რაც კი არსებობს, წმინდა წერილი, რაც დაწერილია, ყველას უნდა მოვუსმინოთ და გავიაზროთ. Აჰა რა, იოანეს ესაუბრება ღმერთი და გიკითხავთ თქვენ ამას. Უხილველია, ვინაიდან არავის უხილავს იგი, მარადიულია, ვინაიდან სულ მუდამ არსებობს, უხრწნელია, ვინაიდან არავის ძალოც მისი შესახებ სიტყვის დაძვრა, უსახელოა, ვინაიდან არავის ძალოც შესაბამისი სახელი უწოდოს მას, უსახელოა და უსაბამოა. აი, ეს არის ღმერთის აღწერა, რასაც უცხადებს ღმერთი იოანეს. Როდესაც იგი დაეჭვდა, თუ ვინ არის იგიო, რა, ვინ არის ღმერთი, რომელიც მოვიდა ძეთო. Ბრდღვიალა ნათელია იგი, წმინდა, უბიწოა და უმანკო, უხრწნელი, სრულყოფილი. Გადავშალოთ. არა იგი ნაწილი სრულყოფის, კურთხეულის, ან და ღვთიურის, რადგან მათზე ბევრად მაღლა დგას. Არც ხორციელია და არც უხორცო, არც დიდია და არც პატარა. Poate cu așa ceva triat, da, ese, ca o chitat. Igi arsebul sagan șoris ars, ar moizieba, vinaidan dia dia matse, verț didat șoris poveben mas, igi arts maradiulis siurcis națilia da arts drojamis, radgan ყველაფერი რაც სივრცის ნაწილია ვიღაცის მიერ მისთვის შეიქმნა. Დრო ჟამი არ მოქმედებს მასზე, რადგან სხვისგან არაფერს იღებს. Თუ რამეს მიიღებს, უნდა დაუბრუნო კიდეც, რადგან იგი, ვინც პირველია, მეორისაგან არაფერს იღებს. Ასევეა, როცა ვინმე ნათელს მოიხვეჭს. დიდებულია და განუზომელი სიწმინდესა ფლობს. Სივრცია, სივრცის მშობელი, სიცოცხლე, სიცოცხლის მომცემი, კურთხეული, კურთხევის მთქმელი, ცოდნა, ცოდნის გამცემი, კეთილი, სიკეთის შემოქმედი, მოწყალე, დიად, წყალობელი. Ისე კი არა თითქოს ამათა ფლობდეს, არამედ ისე, რომ თავად იყოს იგი. Რა უნდა გითხრა მეტი მის შესახებ? Შეურყვნელია მისი უკვდავი სამეფო, მშვიდობისა დავანებული, დუმილის წიაღსა დაძირული, ყოველი სამეფოს სათავია და თავისი სიკეთით აერთიანებს მათ. Ვერ გავიგებდი აღუწერელს და ვერ შევიცნობდით განუზომელს, რომ არ მოსულიყო იგი მამისაგან. Აჰა, ეგ არის ის, ვინც ეს გაგვანდო. Თავი მესამე. Მაშ მამა არის იგი, იგი რომელიც თავის გარშემო მოლივლივე ნათელს მოიკრებს, ნათელს, რომლიდანაც ცოცხალი წყალი გადმოედინება და მირაკრაკებს ყოველ სამეფოში. თქვენგან არავისთვის თავს ასახავს თავის სახეს, სამშვინველის ნაკადულში ხედავს მას და ახარებს ამ ბრდღვიალა წყლის ხილვა, რადგან მისი სახის ანარეკლი ამ მნათ წყალსა არეკლილი. Ფიქრი მამისა აღსრულდა და დედაკაცი იგი მამის წინაშე ნათელს გამოვიდა. იგია პირველი ძალა, რომელიც ყველაფერს დასაბამად დაედო და პირველი წინარე აზრად ენოია გამოვლინდა მამის გონებიდან. Სინათლე მისი ციალებს მამის ნათელის მსგავსად, ხოლო თავად სრულყოფილი ძალი უხილველი და სრულყოფილი უბიწო სულის ხატია. დედაკაცი იგი ძალი პირველი, ბარბელო დიდებული, ყოველს საუფლოთა მყოფი, მყოფჩორის სრულყოფილი, დიდება გამოცხადებისა
აკურთხებდა და ლოცავდა უბიწოო სულს, რადგან იგი იყო მიზეზი მისი შობის. იგია პირველი ფიქრი ხატება სამშვინელის. კოსმიურ საშოთ იქცა, რადგან წინ უძღვის ყველაფერს პრონოია. იგია დედმამა, პირველი ადამიანი, სულიწმინდა, სამკეცი, მამაკაცური ბუნების მქონე, სამგვარი ძალი, სამსახელიანი, ორსქესოვანი ბუნების მქონე, უხილველ არსებათა საუფლო საუკუნო. მოკლედ, საინტერესო რამე წერია რა. ესე იგი, უხილველ უბიწო სულს სთხოვა ბარბელომ სიბრძნის მისცემა და სულმა მისცა იგი. როდესაც სულმა მისცა იგი, სიბრძნე გამოვლინდა და გონიერების წინაშე დადგა. სიბრძნე აკურთხებდა სულსა და სულის სრულყოფილ ძალს. ბარბელოს, რადგან მათგან იშვა იგი. სულს სთხოვა ბარბელომ, მიეცა მისთვის უხრწნელება და დათანხმდა სული, რომელსაც სულმა მისცა იგი. საუკუნო სიცოცხლე გამოვლინდა და დადგნენ ერთად და უხილველ სულსა და ბარბელოს ადიდებდნენ, რადგან მათგან იშვნენ. სულს სთხოვა ბარბელომ, მისთვის ჭეშმარიტების მიცემა და უხილველ სულის დათანხმდა, სული დათანხმდა. ჭეშმარიტება გამოვლინდა და მოვიდა მათ შორის. აკურთხებდა უხილველ სულს და ბარბელოს, რადგან მათგან იშვა. აჰა, მამის სამეფოს ხუთი მხარე, პირველი ადამიანი, ხატება უხილველი სულისა, რომელიც სიბრძნია და რომელიც ბარბელოა და ფიქრია გონიერი. უხრწნელი საუკუნო ცხოვრება ჭეშმარიტება. აჰა, ხუთი სამეფო, ორსქესოვანისა, რომელიც მამაა. თავი მეოთხე. მამამ შეხედა ბარბელოს, რომელიც წმინდა სინათლით გარემოსულ ხილველ სულთან ერთად იდგა და ბრწყინავდა. მეგობრებო, მე მგონი გასარკვევიანი წერია, ხო ამას არ ჭირდება ეხლა ჩემი განხილვა, უბრალოდ მოვისმინოთ. ბარბელომ ამან ჩააფიქრა და ამ სინათლის მსგავსი ნათელის შექმნა სცადა, რომელიც კურთხეული იყო, თუმცა არა პირველ ნათელივით. იგი დედმამის ერთადერთი შვილი იყო, ერთადერთი შთამომავალი, ერთადერთი შვილი მამისა და ნათელი წმინდა. პირველი ძალის ბარბელოს სინათლის დანახვისას იხარებდა უხილველი სული. თავის კეთილშობილებას მირონცხებდა, ვიდრე სრულ ყოფილად არ აქცია, ვიდრე მისი კეთილშობილების ნაკლებობა არ ამოივსო, ვინაიდან თავად კეთილშობილებით იყო მირონცხებული. როდესაც უხილველი სული მირონცხებდა, შვილი მის წინაშე იდგა. მიიღო შვილმა სულისაგან იგი და ადიდებდა მას, ვინაიდან მისგან იშვა იგი. სულს თხოვა შვილმა საქმეში მწედ ყოფ გონების ბოძება და სული დათანხმდა. როდესაც სულმა თანხმობა განუცხადა, იშვა გონება და მირონცხებულის წინაშე დადგა და ადიდებდა სულსა და ბარბელოს. ყოველ ესე ქმნილება დუმილის წიახს იშვა. გონებას სურდა უხილველ სულთა სიტყვის ძალით რაღაც დაებადა. ნება მისი გამოვლინდა, გაცხადდა და ადიდებდა მას. სიტყვა მოჰყვა ნებას. აი ნახეთ, ხო ხედავთ როგორ ვითარდება, ჯერ გონება, მერე ნება, ან ნებასად არის. მირონცხებულმა თვით დაძირულმა ღმერთმა ყველაფერი სიტყვის მეოხებით შექმნა, ამიტომ პირველად იყო სიტყვა. საუკუნო სიცოცხლე, ნება, გონება და შორჭრეტელობა იდგნენ ერთად და აქებდნენ და აკურთხებდნენ უხილველ სულსა და ბარბელოს, რადგან ისინი იყვნენ მათი მშობლები. ხოლო იმდენად სრულყო თავისი ღვთიური შვილი და ბარბელოს სული წმინდა, რომ შვილს შეეძლო დიადი უხილველი სულის წინაშე მდგარიყო, როგორც თვით მყოფადი ღმერთი მირონცხებული. უხილველმა სულმა ჭეშმარიტი თვით მყოფადი ღმერთი იყო, ყველაფერზე აღამაღლა და მთელი ძალაუფლება უბოძა მას, რათა შვილმა შეძლო, რომ შეიცნო ყველაფერი და იგი მოიხსენიოს ყოველ სახელზე დიადის სახელით.
სახელით, სახელით, რომელიც მხოლოდ შეურთ მიმართ გაითქმება. თავი მეხუთე. სინათლისაგან, რომელიც მირონცხებულია და შეურყნელია, უხილველ სულის მადლით, თვითმყოფად ღმრთისაგან სამი მნათი გამოვლინდა და მის წინაშე დადგა, აჰა, ესე სამი ქმნილება, ნება, ფიქრი, სიცოცხლე. დაიმახსოვრეთ კარგად, მეგობრებო. Ეს გეორგ გურიელის სახარებას ქურთებს უკითხავ. Georg, გასაგებია, რომ ჩვენს სამშობლოში მრავალი ადამიანი გვარშეცვლილი არის, როგორც ქართველად ესე გასაღებული, მაგრამ არიან ბევრი ქართველებიც და ეს თხოვნა იყო და თხოვნას ვასრულებ, რადგან ყველას არ შეუძლია ამ წიგზე წვდომა და ზოგიერთი ცდილობს, რომ გაიგოს ჭეშმარიტებაში გაერკვეს. Ამიტომ არაუშავს, ქურთებიც შეიძლება, რომ ქართველები გახდნენ ერთ დროს და შეიძლება, რომ მათაც ჭეშმარიტი ქრისტე აღიარონ. Თუ უკითხავ ქურთებს, არაუშავს, მე ქართველებსაც უკითხავ, ყველას უკითხავ. ესე იგი, მნიშვნელოვანი არის ნება, ფიქრი, სიცოცხლე. ეს კი ოთხი ძალი: შემეცნება, მოწყალება, წვდომა, ღრმა აზროვნება. აი ოთხი ძალი, მეგობრებო, ეს არის ოთხი ძალი. კარგად დაინახეთ. შემეცნება. დღეს თუ გუშინ რომ განაცხადა მეუფე ნიკოლოზმა, უმეცრება გჭირსო ჩვენ სინოდის წევრებსო, იცოდეთ რომ ისინი უძლონი არიან, შეუძლონი არიან, იმიტომ რომ მათ შემეცნება არ აქვთ, ანუ მათ თავისი პირით განაცხადეს რომ უმეცრება გჭირს ჩვენო, აი უმეცრება გჭირს ჩვენ სინოდის წევრებსო, აი ესე განაცხადეს თავისი პირით. ხო, შემეცნება, მოწყალება, წვდომა. Წვდომა არის ის, რომ შენ შეიგნეს რამისადმი წვდომა, აზროვნების აზროვნებაზე წვდომა და ღრმა აზროვნება. Მერე წავიდეთ. მოწყალება პირველი ანგელოზის მნათი ჰარმოზელის საუფლოში სუფევს. ჰარმოზელი, აი ჰარმონიას ალბათ იმიტომ აქედან მოდის სიტყვა. ამ მარადიულ სამეფოში სამი სხვა სამეფო სუფევს კიდევ სამი სხვა სამეფო. ესენია მოწყალება, ჭეშმარიტება, სახება და მსგავსება. ოროიელია მეორე მნათი. ოროიელია მეორე მნათი, რომელიც განაგებს მეორე საუკუნო სამეფოს, სადაც სამი სხვა სამეფო სუფევს. ორიონელები ტყუილად არ არიან ნათქვამი, რომ საქართველოში არიანო. განზრახვა, აღქმა, მეხსიერება. ესე იგი, ორიონელია მეორე მნათი, რომელიც განაგებს მეორე საუკუნო სამეფოს, სადაც სამი სხვა სამეფო სუფევს, ეს არის განზრახვა, აღქმა და მეხსიერება. დაიმახსოვრეთ, ამოიწერეთ და კარგად იცოდეთ. დავეითაია მესამე მნათი, რომელიც მესამე საუკუნო სამეფოს მართავს და მასში სამი სამეფო სუფევს: შემეცნება, სიყვარული და იდეა. ელელეთია, ხო, ელელეთი. გახსოვთ, მეგობრებო, მე YouTube-ზე ვიდეო წყავ ჩაწერილი, რომ სიზმარი რომ ქონდა და რომ მითხრეს, ვინც ბოროტებას დაამარცხებს, ეს არის ელალელეო, ესე მითხრეს რა. პირდაპირ სიტყვიერად წავიკითხე, დამანახეს, რომ ელალე არის ის, რომელიც მოერევა ბოროტებას. აბა ნახოთ ეხლა რა საუბარია. მე ეს წიგნი მაშინ წაკითხული არ მქონდა. ეს წიგნი ეხლა შევიძინე რაღაცა რამდენიმე თვია და ის ვიდეო ჩავწერე რამდენიმე ერთი თუ არა ორი წლის წინ. ესე იგი, ელელეთია მეოთხე მნათი, რომელსაც მეოთხე სამეფო მიეცა. სამი სამეფო სუფევს მის წიაღს: სრულყოფილება, მშვიდობა და სოფია. ესე იგი, გამოდის, რომ სრულყოფილება, მშვიდობა და სოფია დაამარცხებს ბოროტებას. აი ესე გამოდის ჩემი სიმინის მიხედვით რა. მერე წავედით. აჰა, ოთხი მნათი, რომელიც თვითმყოფადი ღმერთის წინაშე იდგნენ. აჰა, 12 საუკუნო სამეფო, რომლებიც მირონცხებულ უხილველი სულის ნებითა და წყალობით დიადი თვითმყოფადის შვილის წინაშე იდგნენ. ეს 12 სამეფო თვითმყოფად ღმერთის შვილს ეკუთნის და ყოველივე რაც კი შექმნა, შეიქმნა სულიწმინდის ნებით. თავი მეექვსე. სრულყოფილი გონის ცოდნიდან
უხილველი სულის გამოვლინებული ნებიდან და თვითმყოფადი ღმერთის ნებისაგან იშვა სრულქმნილი ადამიანი, პირველი გამოცხადება, ჭეშმარიტება. Უბიწო სულმა სახელად გერადამასი უწოდა მას და პირველ სამეფოში დიდებულ თვითმყოფადთან ერთად მირონცხებულ პირველ მნათთან ჰარმოზელთან დასვა. Უხილველმა სულმან გერადამას გონების სრულყოფილი ძალი უბოძა. გერადამასი მადლობდა და ადიდებდა უხილველ სულს და ეტყოდა: „თუ დააკვირდით, ყველანი ადიდებენ უხილველ სულს და მერე მივალთ იქამდეც, ვინ არ ადიდებს უხილველ სულს. შენგან გამოვიდა ყველაფერი და შენვე დაგიბრუნდება. მადლობას გეტყვი და თაყვანს მოგაგებ შენ თვითმყოფადსა და საუკუნო სამეფოებს, მამას, დედასა და შვილს. ანუ მამას ზედაც სული წმინდას კი არაო, მამას, დედასა და შვილსო.” ხვდებით აქ რა შესაქმე? ანუ გამოდის, რომ დედა არის სული წმინდა. სრულყოფილ ძალს გერადამასმა თავისი ვაჟი სეთი მეორე საუკუნო სამეფოში მეორე მირონცხებულ მნათთან ურიელთან დასვა. მესამე საუკუნო სამეფოს დავეთაის სამყოფელს განეფინა სეთის მოდგმა, სადაც ივანებენ წმინდათ სულები. მეოთხე საუკუნო სამეფოს ის სულები არიან შეყრილი, რომელნი სავსებას არ იცნობენ. ისინი სინანულს მყის არ ეძლევიან, თუმცა მოვა ჟამი და შეინანებენ. მეოთხე მნათი ელელეთი სდგას იქ, ანუ ელელეთი არის ის, რომელთაც უნდა შეინანო. დიდი სქებით აქებენ ეს ქმნილებები უხილველ სულს. მოიცა, კარგად წავიკითხე. მეოთხე საუკუნო სამეფოს ის სულები არიან შეყრილი, რომელიც სავსე. მეოთხეა, ხო, ელელეთი? არა, მეხუთია ელელეთი, მეგობრებო, მეხუთია ელელეთი. მეოთხე არის დავეითაია, ანუ დავითის მოდგმა. ჩვენ
მოკალათებული ვარ მანქანაში არ შეგეშინდეთ მეგობრებო. ეხლა ის მის ხმაა მეგობრებო? მე მგონი უნდა იყოს ეხლა ხმა, ხო? Anu, წავედით დავიწყეთ აბა. Თავისი ფიქრით ეს შვიდი ძალი გაერთიანა და იმ მთავრობებთან, რომელიც მასში იყვნენ, თქვა და იქნა. Თითოეულ ძალას სახელი დაარქვა, უმაღლესისთვის სახელის წოდებით დაიწყო. პირველი სიკეთე იყო, რომელიც ატოთთან გაერთიანდა. მეორე შორსჭრეტელობა, რომელიც ელოიაოსთან გაერთიანდა. ესე იგი, აი თქვენ თუ დააკვირდით მეგობრებო რა, შორსჭრეტელობა, სიკეთე და ეს ყველაფერი მათი სახელები იყო. ანუ ეხლა როგორც მე ვარსებობ, რომ თამარი ვარ, ანუ მე მქვია თამარი და ჩემი არსი რაც არის არსებობს, ისე იყვნენ ეგენიც რა. ეგენი იყვნენ, ესე იგი სიკეთე, რომელთაც ერქვათ და თავისი არსში მოქმედებდნენ, შორსმჭრეტელობა, რომელიც ელოიაოსთან გაერთიანდა, მესამე ღვთიურობა, რომელიც ასტაფაიოსთან გაერთიანდა, მეოთხე მფლობელობა, რომელიც იაოსთან გაერთიანა, მეხუთე ბატონობა, რომელიც ცაბაოთთან გაერთიანა, მეექვსე ეჭვიანობა, რომელიც ადონინთან გაერთიანა, მეშვიდე შემეცნება, რომელიც საბატაიოსთან გაერთიანა, თითოეულს თავისი სამეფოში თავისი სივრცე ებოძა. თითოეულს თავისი სახელი ზემდგომ ძალთა განადგურების ბუნების გამო ეწოდა. მათი შემოქმედის მიერ თითოეულს დიდებული სახელი ეწოდა. ამგვარად მათზე მაღლამდგომ დიდებულს უფლება მიენიჭა მათი განადგურებისა და მათი აღგვისა. აჰა მიზეზი თუ რატომ აქვს ორ-ორი სახელი. მეგობრებო, კარგად გაიაზრეთ რა ხდება რა. იმიტომ რომ აქ რასაც კითხულობთ ჩვენ, ეს გამოგვადგება დღევანდელ დღეობაში პირდაპირ. იალდაბაოთმა ყველაფერი პირველქმნილი სამეფოების ნიმუშის მიხედვით შექმნა, აი დააკოპირა, რადგან სურდა რომ ყველაფერი რასაც იგი ქმნიდა ისეთივე უმციკლო ყოფილიყო, თუმცა არა იმიტომ რომ უმციკლოს დანახვის უნარი ჰქონდა, არამედ მასში მყოფი ძალი, რომელიც დედისაგან მიეცა მას, განავრცობდა იმ პირველქმნილ ნიმუშს, რომელსაც შემდგომში იგი წარმართავდა. ანუ დედამისი იყო სოფია ამ იალდაბაოთის, რომელსაც იალდაბაოთმა ირგვლივ მის თაყვან გებად შემოკრებილი ანგელოზები იხილა, უთხრა მათ: მე ეჭვიანი ღმერთი ვარ, მხოლოდ მე ვარ ღმერთი და არავინ ჩემს გარდა. და სწორედ ამ თქმით ანგელოზებს აუწყა, რომ მის გარდა სხვა ღმერთიც არსებობს. თუ არ არსებობს, მას ვისზე ეჭვიანობ? ხედავ, თავისთავი ამხილა. თავი მეცხრე: დაიძრა დედა და მიმოიარა. შეამჩნია, რომ მისი სინათლის ბრწყინვალება მინავლული იყო. მქრალი გამხდარი იყო, რადგან თავის მეწყვილეს არ ერწყმოდა. ანუ მან ხო თავისი ნებით შექმნა, თავის თავში შექმნა, მეწყვილე არ ყავდა. აქ დავეკითხე მე: მასწავლებელო, რას ნიშნავს დაიძრა მიმოიარა? გაიცინა მან და მითხრა: არ გეგონოს ეს მოსეს ნათქვამი, როდესაც თქვა, რომ დაირწა უფალი წყლებზე, არამედ ეს ნიშნავს, რომ როდესაც სოფიამ გააცნობია რა თავისი შვილის ჩადენილი უმეცრება და ბოროტება, შეიპყრობს სინანულმა. როდესაც ბნელეთის უმეცრება მიივიწყა, სირცხვილმა აიტანა, ვეღარ გაბე და უკან გაბრუნება და შფოთვამ დაუარა. ეს შფოთვა არის დარწევა და მიმოვლა. მოჯანყემ თავის დედას წახგვარა ძალი, უმეცარი იყო და არ აიცოდა, რომ დედამისის გარდა კიდევ არსებობდა ვინმე. როდესაც იხილა გუნდი ანგელოზებისა, თავად რომ შექმნა განივრცო მათზე. გაცნობია რა დედამ ყოველი მახე ბნელეთისა, არასრულფასოვნება მათი და მაშინღა მიხვდა, რომ ყოველივე შეწყვილის გარეშე, უკაცრავად, რომ ყოველივე მეწყვილის გარეშე მოქმედების შედეგი იყო.
ცრემლად დაიღვარა, ყველა სამეფოში ისმოდა მისი გლოვის ხმა და ყველამ შეისმინა ლოცვა მისი სინანულისა, ქება დიდება მირონცხებულ უხილველ სულსა და თვითმყოფად ღმერთისა. Როდესაც მიიღო მისი სინანული უხილველმა სულმა, სავსება გადმოაღვარა, რომ აღმდგარიყო მასში ის, რაც დაკარგა, ხოლო ამის შემდეგ წაგვრილის დასაბრუნებლად განწმენდა იგი არა თავისი საუკუნო სამეფო სიახ, არამედ მეცხრეცაზე თავისი ვაჟის ზემოთ. Ანუ სოფიას მიუტევა ღმერთმა თავისი შეცდომა, ანუ უხილველმა სულმა. Და ეხლა ნახოთ რა მოხდება. Თავი მიათე. Გაისმა ხმა ზეციერის საუფლოდან. Აჰა, ადამიანი და შვილი ადამიანისა. Ეს პირველი ადამიანია, მეგობრებო. Პირველი ადამია, რომელიც მე მგონი ადამ კამნონს უწოდებენ. Აბა, მაგრამ წავიკითხოთ. Გაიგონა ხმა პირველმა მთავარმა იალდაბაოთმა და ეგონა, რომ ეს ხმა მისი დედისაგან მოდიოდა. Არ იცოდა მისი სათავე. სრულყოფილი დედ-მამა, სრული შორჭრეტელობა, სახეუხილავისა, მამა ყოველისა, იგი ვისგანაც ყოველივე არსებული იშვა პირველი ადამიანი. Aha, ეს არის ის, ვინც ეჩვენა მათ და ადამიანური სახით წარუდგა. Პირველი მთავარის მთელი სამეფო შეკრთა და უფსკრული ძირი შეინძრა. Გამოცხადებული სახის ხილვით გაბრწყინდნენ ქმნადნი სამყაროს პირზე მყოფი ფსკერნი წყლისანი. Პირველმან და სხვა მთავრებმა შეხედეს მას და იხილეს, რომ ფსკერნი სინათლის ბრდღვიალებდა, ხოლო სინათლის მეშვეობით წყლის ზედაპირზე არეკლილის სახე იხილეს. Машин утра იალდაბაოთმა თავის მთავრებს შევქმნათ ადამი ღვთისა და ჩვენ სახიერად და ხატათ რომ სინათლე მოგცეს მან. ვაუ, მეგობრებო, ხვდებით საიდან იწყება ჩვენი ბიბლია? Ხომ ხვდებით საიდან იწყება ჩვენი ბიბლია? Ანუ ჩვენ ვართ იალდაბაოთის მადიდებლები და არა მამაზე ციერის, ხვდებით? Ვინც ბიბლიაზე არის დაყრდნობილი მხოლოდ. Თავიანთი ძალებისა და ნიჭის მეოხებით შექმნეს იგი. Ყოველმა მთავარმა ის გაიღო მის და რაც მათთვის იყო ცნობილი. Შექმნეს არსება სრული როგორც პირველი ადამიანი და თქვეს, ადამი დავარქვათ მას, რომ მისმა სახელმა აღგვავსოს სინათლის ძალით და ქმნიდნენ მთავარნი. პირველმა სიკეთემ ძვლები შექმნა სულის, მეორემ შორს ჭრეტელობამ სინდისი შექმნა სულისა, მესამემ ღვთიურობამ ხორცი შექმნა სულისა, მეოთხემ ფლობელობამ ტვინი შექმნა სულისა, მეხუთე ბატონობამ სისხლი შექმნა სულისა, მეექვსემ ეჭვიანობამ კანი შექმნა სულისა, მეშვიდემ შემეცნებამ თმები შექმნა სულისა. Ყოველი ასოს შეკავშირებისთვის იდგა ანგელოზების გუნდი და მთავრებისაგან იღებდა და ანაწილებდა ამ შვით ფსიქიკურ სუბსტანციას. Პირველმა ანგელოზმა რაფაო თავი შექმნა, აბრონმა თავის ქალა შექმნა, მენიგესტოეთმა ტვინი შექმნა, ასტერეხემემ მარჯვენა თვალი შექმნა, თრასპომოხამ მარცხენა თვალი შექმნა, იერონუმოსმა მარჯვენა ყური შექმნა, ბისოუმმა მარცხენა ყური შექმნა, აკიორეიმმა ცხვირი შექმნა, ბანენ პროუმმა ტუჩები შექმნა. Მოკლედ ერთ სიტყვით ჩამოთვლილი არის აქ ამდენი ვინ რა შექმნა. Მოდი გადავახტები ამას, მეგობრებო, იმიტომ რომ აი წაიკითხეთ, დააპაუზეთ და წაიკითხეთ თქვენ თავად, ეს ჩამოთვლილია ვინ რა შექმნა. Ანუ იდაყვი შექმნა, იდაყვი მარჯვენა მარცხენა იდაყვი, მკლავი და ასე შემდეგ. Მოკლედ გადავიდეთ. ენტოლეიამ ხორცი შექმნა, ბედოუკიმ მარჯვენა დუნდულა შექმნა, არაბეი მარცხენა დუნდულა შექმნა და ვინ ჩასახა სული? ახლა ეგ არის საინტერესო. შვიდნი არიან რიცხვად ისინი, ვინც ამას საქმეს მეთვალყურეობდნენ. ათოტი, არმასი, კალილა, იაბელი, ცაბაოტი, კაენი, აბელი. ვაუ, ხედავთ ვინები არიან კაენი და აბელი? ვიცით, ხო? ჩვენ სულხანერად ვიცით კაენი და აბელი, მაგრამ აქ სულხანერად აგვისახეს ვინ არიან კაენი და აბელი. თვით ადამის, ანუ ადამ კამნონის შვილები არიან კაენი და აბელი, როგორც ჩანს. აჰა, სახელი მათი, ვინც სხეულის ნაწილებს სიცოცხლეს ძენდა.
დიოლი მოდრაზა თავს იამექსი ყელს იამეაქსი ყელს იაკუიბი მარჯვენა მხარს იუერტონი მარცხენა მხარს ბლაბლა ჩარჩა მარცხენა ფეხს აოლი მარჯვენა კოჭს Aha, ის შვიდნი, რომელიც განაგებდნენ ამ პროცესს, მიქაელი, ურიელი, ასმენედასი, საფასატოელი, არმურიამი, რიხამი. Და ამიორფსი. Მოკლედ რა სახელებია? Ამიორფსი. Arkendekta, ჰქვია მას, ვინც გრძნობით ორგანოებს განაგებს. Arkendekta. Deitarbatasi, Deitarbatasi, ვინც აქმას განაგებს. Uma, ვინც წარმოსახავს განაგებს, წარმოსახვას განაგებს. Akiarami, ვინც ორგანოთა ერთიანობას მართავს. Riaram nauhi, ვინც ყველა impuls მართავს. Ოთხად იყოფა დემონთა რიცხვი, რომელიც მთელ სხეულს განაგებენ. Ცხელი, ცივი, მშრალი, სველი. Ცხელის მართველთა ფლოქსოფა, ცივის მართველთა ოროროთოსი, მშრალის მართველთა ერიმაქო, სველის მართველია ათურო. Onortokraseia deda matșoris mdgomi. Sigi onortokraseia deda matșoris mdgomi. Usazroa igi, titoul madganshi dgas, igia arsi, igia kvebaus mat, igi kvebaus mat. Ai otchi didi demoni. Epemempi, demoni siamtkbobisa, ioko, demoni surulebisa, nenentopni, demonii მწუხარებისა და ბლაომენი დემონი შიშისა. Ბლაომენი გვაქვს დასამარცხებელი ჩვენ. Ბლაომენი. Საინტერესო რაღაცეებია ხომ? Ამათი მშობელია ეს ოთხი დემონი. Მწუხარება შობს ეჭიანობას, შურს ტკივილს. Uchilis tanjas, chmunvas, qoqmans, shpotvas, sinanulsa da mraval sva amat mskavs. Isegi amati mshobelia es otkhi demoni, mtsukhareba. Mere siamtkvobidan ishveba boroteba, ampartavneba da mistanebi. Surulebis devna shobs mrisxanebas, bras, siamtsares, uqvet jins, gaumatsqrobasa da sva mistanebs. Შიშისაგან იშობა თავზარდაცემა, პირმო მოთნეობა, წამება, სირცხვილი და მისთანები. Ანარო არის მათი წიაღი და ჭეშმარიტი ბუნება, რომელიც მეუფეა მატერიალური სულისა. Შვიდი გრძნობა ხმორჩილებს ესთესის უაეპი პტოს. Აჰა, სრული რიცხვი დემონებისა 365. Ყოველი ერთად შეკრებილი ყვნენ და ფსიქიკური და ფიზიკური სხეულის შექმნაში მონაწილეობდნენ. Კიდევ ბევრია, რომელიც ვნებებზე პასუხის მგებლობას ინაწილებდნენ და მათზე არაფერი მითქვამს მე. Თუ უფრო მეტის გაგება გინდა, ზარათუშტრას წიგში ეძიებდე. Zaratustras cigni მეგობრებო არის გაგეგებათ ალბათ არ წამიკითხავს ჯერ მაგრამ Zaratustras cignebi და ესეთი მახსოვს მე ადრე ბავშვობაში ჩვენ დაგვირიგეს cignebi რომლებიც ბაგავად გიტა ერქვა თუ არ ცდები და ამ cignebis დარიგებაზე მოკლედ ყველამ ჭკუა აყარა რომ ჩვენ ეს ქრისტიანულ სამყაროს ეს არ გვეკუთვნის და ასეო რა და როგორც ხედავთ მეგობრებო აპოკრიფების cignებში ხო
Ioanes საიდუმლო წიგში გვეუბნებიან პირდაპირ რომ თუ მეტის გაგება გინდათო იმ წიგნებში ჩაიხედეთ, ხდები? Ეს წიგნები ჩვენ რაც მოგვსეს ჩვენ სახარებისეული, ეს იმის ერთი ნაწილია, რაც უნდა ვიცოდეთ საერთოდ და ეს ეკლესია რომ დადგა და რეინკარნაციას რომ არ აღიარებს, აქ პირდაპირ გვიწერია რომ ჩაიხედეთ იმ წიგნებში და ის წიგნები პირდაპირ რეინკარნაციაზე გვეუბნებიან, პირდაპირ იმას გვითხრობენ, როგორ მოქმედებს ეს სამყარო რა და აბა რა ვიცი, თქვენ გადაწყვიტეთ ახლა რომელი სიბნელეში გინდათ დარჩეთ თუ გამოფხიზლდეთ. Თავი მეთორმეტე. Ყოველი ანგელოზი და დემონი შეყრილიყო ერთად და აგებდნენ ფსიქიკურ სხეულს. Დიდი ხნის მანძილზე მათ ქმნილებას სიცოცხლის არაფერი დასტყობია. Როდესაც დედამ პირველი მთავარის მიმართ გაღებული ძალის უკან დაბრუნება იწადა, ლოცა წარმოთქვა ყოვლად მოწყალე დედ მამის მიმართ. წმინდა ბრძანებით ბრძანა დედ მამამ თავრის ანგელოზების ახალს ქვე დაშვება ხუთი მნათისა დედის ძალის აღდგენის შესახებ აუწყეს. Უთხრეს იალდაბაოც სული შთაბერე ადამიანს პირში და წამოდგება იგი. იალდაბაოთმა შთაბერა სული ადამს, სული იყო დედისაგან მიღებული ძალა, თუმცა არა იცოდა მან, რადგან უმეცრებაში ცხოვრობს. გავიდა დედის ძალა იალდაბაოთისაგან და ფსიქიკურ სხეულში დაივანა, რომელიც პირველთაგან მყოფი სახეთა და ხატად შექმნა. Ანუ ღვთის სახეთ ხატად შექმნა. Შეგვქმნა ჩვენ. Ადგა სხეული და ძლიერი გახდა იგი, ნათელი ეფინა, ერთხელაც ძალნის შურმა აიტანა, რადგან ადამი მათგან იშვა. თავიანთი ძალა მისცეს მას და თავის შექმნილებსა და პირველ მთავარზე ბევრად ჭკვიანი იყო, როდესაც ადამის ნათელმოსილება გააცნობიერეს, როდესაც მიხვდნენ, რომ ადამი მათზე მძლავრი გონებისა პატრონი იყო და განძარცული ბოროტებისაგან მატერიალური სამყაროს ყველაზე დაბალ სკნელში გადაიყვანეს. კურთხეული მოწყალე მწყალობელი დედმამა ნაღლობდა დედის ძალის წარგზავნას მთავრისაგან, რადგან მთავრებს ისევე ჰქონდათ ძალი ფსიქიკური გრძნობადი სხეულის მიმართ. კეთილის მოქმედი სულისა და დედის წყალობის მეუხებით დედმამამ ადამს წე მოუვლინა ნათელ მოსილის შორჭრეტელობა, რომელიც დედმამის წიაღ ივანებს და რომელიც მოევლინა ადამს, როგორც სიცოცხლე. ეხმარებოდა სიცოცხლე ადამს სავსებით აღდგენის შესახებ, აუწყებდა თესლის აღმოცენების შესახებ ასწავლიდა, მისი დამარხვისა და კვლავ აღდგომის შესახებ უამბობდა. განათლებული შორჭრეტელობა ადამში იყო დაფარული, როგორც მთავრებს ვერ ეცნოთ იგი და შესაძლებოდა აღედგინა, რაც დედამ დაკარგა. მოკლედ დავიღალე კითხვით, როგორც ჩანს უკვე ენამებმევა. Ესე იგი, აღმოჩნდა, რომ აქ პირდაპირ გვიწერია რა, განათლებული შორჭრეტელობა ადამში იყო დაფარული, რომელიც მთავრებს ვერ ეცნოთ იგი და შესაძლებოდა აღედგინა, რაც დედამ დაკარგა. ანუ ადამს შეუძლია ის აღადგინოს, რაც დედამ დაკარგა სოფიამ. რაც სოფიამ დაკარგა, ხვდებით? Არა, სოფიას ქმილმა, რას უწოდებდნენ ამ დედას, აქ ხო ეწერა რაღაცა. Deda mati aris estesis ua epipto. Ara, onortokraseia deda mat shoris mdgomi. Onortokraseia. Ესე იგი, მოკლედ ერთი სიტყვით, ჩვენ ახლა ადამიანები ვინც ვართ და გავიგეთ საიდან მოვდივართ და რომ აღდგომაც არსებობს და რომ რეინკარნაციას არსებობს და ყველაფერი აღწერილი არის ჩვეულებრივად, რომ ადამი არის აღმოჩნდა იმათზე უფრო აღმატებული, ვიდრე მათი შემქმნელები არიან, ესენი არიან იალდაბაოთი და მისი დასი, მთელი ამ ანგელოსთა, დაცემულ ანგელოსთა და არადაცემულ ანგელოსთა, ანუ
ყველა ორივე მხარე ანგელოზთა ქმნილება ვართ ჩვენ როგორც გამოჩნდა და სწორედ ჩვენ ქმნილება რადგან შეიყვარა დაუსაბამო სულმა უსახელო სულმა რომელსაც მამაზე ციერი ეწოდება ხომ მას მოუვლინა სწორედ ამ დაუსაბამო სულმა ძე თავისი რომელსაც აქვია იესო ქრისტე და რაც იესო ქრისტე მოგვაწოდა ხო ის ბიბლიაში არ წერია მეგობრებო და აგერ ჩვენ ხედავთ ძალიან კარგად ბიბლია საიდან იწყება იალდაბაოთის ქმნილებიდან იწყება ბიბლია და იმის წინ რა იყო ჩვენ არ გვაცნობებენ თავი მე13 თავი მე13 მე14 დარჩა მე15 მე16 და რამდენი თავია მე17 დიდია ეს პრი პრინციპში საკმაოდ დიდი იოანეს სახარება საკმაოდ დიდია. ანუ სულ არის რამდენია? მე17 და მე18. მე მოდით იაკობის საიდუმლო წიგნი, ეს ძალიან საინტერესოა. მე სხვა დროს გავაგრძელებ ამას. თავი მე13-ზე ვართ ახლა ჩვენ მისული, მოდი ესე დავიმახსოვროთ და სინათლე იყო ადამიანში ხოლო არც მოდი გავაგრძელოთ რა რაღაც ესე გული მეუბნება რომ უნდა გავაგრძელოთ თქვენ ესე დავიჭერ რა იმას რა ქვია მაგას ეკრანს დავიღარე ისე სინათლე იყო ადამიანში ხოლო არც ერთ მის შემოქმედს არ ხელმწიფობოდა ის რაც მას ძალუძდა ფიქრი შეხედეს ანუ ფიქრი მათ არ შეეძლოთ ფიქრი ადამიანის ქნილებებს არ შეძლოთ ფიქრი როგორ ჩანს. შეხედეს მთავრებმა და ანგელოზების გუნდებმა ადამიანს და მიხვდნენ რომ ფიქრი მათზე ამაღლებდა მას. ანუ ფიქრი. ფიქრია საიდუმლო გასაღები. ადამიანს რაც შეეძლო მათზე აღმატებულად ეს იყო ფიქრი. განუზომლად აიღეს ცეცხლი, მიწა და ჰაერი. ოთხი მხრიდან ნაბერი ქარი შეაზავეს. სიკვდილის ჩრდილი დაუყენეს მთავრებმა ადამიანს, რათა ცეცხლი მიწის წყლისა და სამშვინველის მეშვეობით, ანუ მატერიის წყვდიადით, სურვილებითა და ხელოვნური სულით ხელმეორედ შეექმნათ მისი მსგავსი, რაც მათი წყვდიადის, უმეცრების, სურვილებისა და სიცრუით სავსე სულის შედეგი იყო. ამგვარად მთავრებმა დავიწყებით შებორკეს ადამიანი და სხეულის დილექში ჩააგდეს. გამოამწყდიეს უბრალოდ. ადამი მოკვდავი გახდა. ხედავთ, ნახეთ, სხეულში ჩაგვარდნენ და უკვე მოკვდავი გავხდით. სხეულში შეგვიყრეს, ჩამოვკეტეს, გამოამწყდიეს ადამი და უკვე აქ მოკვდავება შემოდის. პირველი დამხობილი და პირველი გაუცხოებული. პირველი დამხობილი და გაუცხოებული. ადამიანში მყოფი სხვის მოსილი შორშწრეტელობა გამოცხადდა მის გონებაში. წაიყვანეს მთავრებმა ადამი, სამოთხეში დასვეს და პირფერობით უთხრეს: ჭამე, თუმცა მწარე იყო საჭმელი მათი და მშვენიერი, შერყვნილი, მათი სიამე მახია და მათი ნარგავი უწმინდური, ნაყოფი მათგან მოწეული შხამიანი და აღთქმა მათი სიკვდილი. სამოთხის შუაგულში დარგეს თავიანთი ხე. მათი სიცოცხლის საიდუმლოს გაგიმხელ, გეგმას გაგიმშღავრებ მათ რომ დააწყვეს. წარია ფესვი მათი ხისა, სიკვდილი ტოტება დააგვთ. აქვს სიძულვილია მისი ჩრდილი, მახე მისი ფოთლები, ავის რახვებით ყვავის. სიკვდილს გამოიღებს ნაყოფად, სურვილები აქვს თესლად, უკუნეთში ხარობს, თავისი მოგების მიწისქვეშეცა და წყვდიაც ერეკება. რატო გაითიშა ეს? დავიღალე მეგობრებო, ვეღარ ვკითხულობ. მოდი სხვა დროს გავაგრძელოთ. ხო და ერთი სიტყვით ღირს ამ წიგნის ყიდვა. მე რეკლამას კი არ უკეთებ. ვისაც არ შეუძლია ამ წიგნზე წვდომა, მე მისთვის ვკითხულობ, მაგრამ არ გამოვა ეს, იმიტომ რომ მე არავარ ანუ არ ვერ ვკითხულობ კარგად რა და შეიძლება ზოგიერთ ადამიანს
მობეზრდეს ეს კითხვა. Კარგი იქნება თქვენ თვითონ თუ წაიკითხავთ, აქ გაიგებთ ბევრ საიდუმლოს. Თუმცა უფრო კარგია ერთად წავიკითხოთ ხმამაღლა და ერთად განვიხილოთ თუ თქვენ რა გაიგეთ, მე რა გავიგე აქედან, რა ასოციაციები შემოვიდა თქვენში, რა ასოციაციები შემოვიდა ჩემში მაგალითად ამ წიგნის კითხვის ნიადაგზე და ეს არის ხვთიური, ეს არის ფიქრი, აი რაც შეეძლო პირველ ადამს, ხო? პირველ ადამს შეეძლო ფიქრი, მე იმათმა გამოკეტეს მისმა ქნილებებმა ისევ გამოკეტეს სხეულში, უკვე მოკვდავი გახადეს და ფიქრი დაავიწყეს, იმიტომ რომ ფიქრი არის ის, რაც განვითარებას, ანუ ნახე, განვითან პირდაპირ გვეუბნება ჩვენ ტესლას კოდი. ტესლას კოდი, ვინც არ იცით რას ნიშნავს, მე ამაზე ავხსენი ვიდეო მაქვს YouTube კანალზე ლიკვიდი დოგმაზე, სადაც წერია ტესლას კოდი 369, რომელიც პირდაპირ გვეუბნება, რომ ვინც ამ კოდს ფლობს, ვინც ამ კოდის გასაღებს იპოვის, ის მართავს სამყაროს. Და ამ კოდის გასაღები კიდე რა არის, თუ არა ამის შემეცნება, რას ნიშნავს ეს კოდი თვითონ, რას ნიშნავს. აი ამაზე საუბარი მაქვს მე ლაზარე როგორ ხსნის ამას. ლაზარე კიდე ჩვენი ქართული ენა არის და შეგიძლიათ ნახოთ ჩემს YouTube კანალზე ტესლას კოდი ჩაწერეთ და იქ ერთი არის გრძელი ვერსია და ერთი არის მოკლე ვერსია. მოკლე ვერსიაში უფრო გარკვეულად არის ნაჩვენები, იმიტომ რომ იქ დავჭერი ვიდეო და ჩაურთე კიდე ჩანართები ქართული ამბანიდან. Amitom rasats gaigebt, gaigebt, es aris ertgvari twinis varzhishi imisa rom chven am gasagebs, romelzets aris Teslas kodshi saubari, romelis mtavrdeba mere ganvintanit, anu ganvitarebit, miwaghtsiot ganvitarebas da soret fikri iqo adamis, romelis mukdavi adami iqo, rodesats arkudeboda jer, kho? Sadam ukdavebashi iqo adami, misi კოზირი, ანუ მისი გასაღები იყო ფიქრი, რაც აღემატებოდა იმათ მის ქნილებებზე, უფრო სწორედ ის ვინც შექმნეს, მათ აღემატებოდა, ხვდები? რითიც აღემატებოდა მის ქნილებებს. Არა, არასწორად ვთქვი ახლა, მოიცა. ადამს, რაც აღამატებდა იმაზე, ვინც ადამი შექმნა, ხო, ეს იყო ფიქრი. ფიქრი კიდე არის ის საშუალება, რომელიც ადამიანს აქვს, როდესაც ის განიხილავს ამ სამყაროს დაუსაბამო დროიდან დღემდე. Ანუ ის დროში კი არ განიხილავს, მე რომ დავიბადე და მოვკვდიო. აი სწორედ მაგიტომ გახადეს მე ადამი მოკვდავი, რომ ფიქრი წაერთვათ მისთვის რა. აი ამ იალდაბაოთ ის ჯგუფს. ფიქრი რომ წაართვეს ადამს. ადამი გახდა უმეცარი. Ანუ უკვე 100 წელში ვეღარ მოახერხებს ის იმის გააზრებას დასამამიდან დღემდე რა მოხდა, ხვდები? Თუ მან არ გააღვიძა ის, რაც მერე იესომ გვასწავლა. იესომ გვასწავლა, რომ ჩვენ შეგვიძლია განვიხვთოთ და უსაბამო დროიდან დღემდე აღვიქვათ ჩვენი თავი ამ სამყაროში. Ანუ ნახე, ჩვენ თუ ისე იალდაბაოთ ის გუნდმა ის წაგვართვა, რაც ღმერთმა ინება რომ მოეცა ჩვენთვის, ეს იყო ფიქრი, აზროვნება. მაშინ ადამიანმა ისე უნდა შეიძინოს ის, რომ გახდეს უკვდავი. ხვდები? Ანუ ნახე, ქრისტემ გითხრა, ნუ დაემორჩილები სიკვდილს. ისე ამაში წავიკითხავთ აქედან ვიცი ეგეც. მაგდალინელის სახარებაშია მაგაზე საუბარი. Nu დაემორჩილები სიკვდილს. Შენ თუ სიკვდილს დაემორჩილები, გვამსაც კარგავ. Ანუ შენ თუ გვამს კარგავ, ესე იგი შენ გახდები ისევ ის უმეცარი, რაც ისურვეს მერე იალდაბაოთმა და მისმა ჯგუფმა, რომ ადამი ხო შეშურდათ ადამის, რომ მათზე აღმატებული იყო, ხო? Ამიტომ ჩვენ თუ გვინდა რომ შეუერთდეთ მამას ეციერს, რომ ვაღიაროთ მამას ეციერი და არა ის დაგვემართოს, რაც იალდაბაოთმა თქვა, რომ მე ვარ მარტო და ჩემს გარდა არავინ არსებობსო. Amitom ჩვენ უნდა შეუერთდეთ ისევ მამაზე ციეს, რომელზეც საუბრობს ქრისტე. Და ეს სახარებები სწორედ იაკობი და იოანე, ხო, საიდუმლო წერილები რომლებიც არის, სწორედ მაგას გვიმხელენ, როგორ უნდა შეუერთდეთ ისევ ქრისტემ, რა დაგვიბარა, რა თქვა ქრისტემ. ჩვენ ის პატარა ნაწილი რომ მოგწეს, აი ამხელა, ამხელა და ამხელა და, ხო?
Is patele nacele argue copa, Christa sitwa biscasa gebat, șuen, uprometi unagavicot, Christa emrazit cu atore, is. Echla, anbani din martie s-a mi-a sorogat salon, abgd, șen argeco din barom, ormocia sobgera, șen s-a anbani, ho, amito șen a srul copilat, vera rico, vera zdos, vera sitwa, vera cera, sta vera, arts era șegezeba, arts kitwa șegezeba, șen tu arplop, mtlian, anbani. Ho, es magaliti moviqvane, magalitat. Shen tu ar plop mtlian informatsias rats Krisem datova, mashin shen getsodineba marto, rom anbani aris shedgeba mkholot 300 zobgerit ABGD. Ho, mikhvdit razets mak saubari ra. Da ABGD-sgan shen shekvni ai amden sitqobs marto, ai chota oden sitqobs da 40 zobgeritan shen mraval sitqas shekvni. Pirlat iqo sitqo ar dagavichqet. Sitqiti amaze Gălucașul este saubrov, sit uitib gerebi șesache, bromelic, David Agmașene pe maico, da, da, konda savaraudat doma, cigneptan, sit uitib vibrație, biseda, gerebi șesache, ritac ganicurne va adamieni, ritac celba mokudes adamieni, ritac celba ganicurnos, ritac celba icoț hlos, da, ase șemnec, sit uitib zaks, zalami, da, vambu, bra, hvela sit uitib romelic, cven, cven și gerki de șemorcenilia, aks informația. Dau curit am informații, Lazare Axnis am informații, tu gindat gaigo, tu rasahit fsni, me am informații, me, iradat, me, romelc moment, o da zecidan, es informații, birogorunda auxname, Lazare ti sitko, birogorunda gavshipro, șegizlea chems YouTube canal za liquidi dogma, șehedot, es araris ocondis, rom auxilabat holote se unda gashipro, o el adamien, schwanerat shipra, schwanerat edzleva mas informația, da es informații, bit quen, quene buratuna gamoi mușaot, da quene buratuna axnat, șeizlaba me magalita drac moment saho, ati procentia, imasi procenti, da nac. Unda vițodet, ჩვენ ხლები anu, sul menu da me hrdnobit. Tkven tavadac gamoi mușavet, tkveni șehedulaba, Lazare smimart, ra aris Lazare, vin aris Lazare, rogor aghdga Lazare. Lazare aris ჩვენი kartuli ena. Lasis are, ho? Vicit. Da, ez lasis are, storit, sitkuis zalis hmevit. Mokmedevs, Rita ჩვენი ambani, ჩვენი Biblia იწყება პირველად იყო სიტყვა. Პირველად თუ სიტყვა იყო მეგობრებო, ტყუილად არაფერი არ არის დაწერილი ამ დედამიწაზე და ტყუილად არ არის სიტყვა შექმნილი. Ყველა სიტყვას აქვს თავისი ვიბრაცია, თავისი ძალა და ეს უნდა ირწმუნო, თუ არ ირწმუნებ, ვერ გააქტიურდება სიტყვის ძალა. Სიტყვის ძალა მაშინ აქტიურდება, როცა შენ გწამს ამის. Tu argcam, șehar, nelkudari, neltbili, socxankudari, arseba, romeliz, dalas laseps, am dedamitzaze. Da, tu gindarum, șen, chiar ilas laso, aramet, ilazarevo, mașin șen unda itsode, ai rogorc gamot, kvav șen sitkvas, am sitkvas și rai informație bi inaheba. Mečagi gdept liquidi dogmas, liquidi dogmis links. Dabla, aiac comentare, șeșe, gizet, gada, huidet, liquidi dogma, tamaris, life, este cuia, da, masa se ve cuia, sit quiz, x, hoada, scoa, playlist, e biar, șecmili, hoada, șe gizet, șehedot, RTT, aris, Lazare, șeucmeni, playlisti, Lazare, aiamis, link, ceagigdep, da, ik, mihudebit, mere, raziari, saubari. Mogle, dres, davam, tarot, life, e, ha, ce mi-i biciune, cam, ugon, scoli, da, da, შემოგიერთებით სხვა დროს ჩვენ დავიმახსოვრით რომელ თავზეც ვიყავით და შეიძლება გავაგრძელო იმ თავიდან შემდეგ ლაივში. აბა გემშვიდობებით, გისურვებთ ლაზარეს გაცოცხლებაში მონაწილეობის მიღებას. დიდება იესო ქრისტეს, რომელიც აცოცხლებს ლაზარეს.